კარგი ამბავია, როცა მშობელი კითხულობს შემადგენლობას და არ მოწყობდეთ, იქ მითითებულია გრამებში ნატრიუმის რაოდენობა და არა მარილის რაოდენობა და გასწავლით 1 გრამი ნატრიუმი თუ აწერია, უნდა გაამრავლოთ 2.5 მიათედზე და ეს გადავა უკვე მარილებში. თუ 1 გრამი წერია, ესე იგი 2.5 გრამი მარილია. ამიტომ აქაც 100 გრამი პროდუქტზე ხო? 100 გრამში, დიახ და ეს ნახეთ როგორ არის დღის განმავლობაში ჩვენ საშუალოდ ადამიანი 12-19 გრამამდე მარილს მიირთმევს. ეს ჩემი აღმოჩენა არ არის სტატისტიკა და ჭირდება 5 და წარმოიდგინეთ ახლა მარილი არის ჩუმი ვერაგი. თუ ესე დაგროვდა, შეაწუხა სისხლძარღვების კედლები, მერე წამოვიდა არტერიული წნევა, რომლის მიზეზით შეიძლება ვერ გაარკვიოთ. მერე შეაწუხა თირკმელები, ლოწოვანი გარსი გააღიზიანა კუჭის